უხარისხო სამშენებლო მასალა მორიგი უბედური შემთხვევის მიზეზი გახდა ბათუმში ცენტრპიონტის სამართალმემკვიდრე კომპანია დექსუსის მშენებარე კომპლექსში გუშინ ღამით 50 წლის მშენებელი დაიღუპა. გამოძიება უკვე დაწყებულია წინასწარი მონაცემით მსხვერპლი დემონტაჟის დროს ჩამონგრეულმა კედლის ფრაგმენტმა გამოიწვია. სამშენებლო კომპანია მშენებლის გარდაცვალების ძირეულ მიზეზებზე ჯერ არ საუბრობს. დექსუსი მხოლოდ მოკლე კომენტარით შემოიფარგლა. შენებლობის კომპლექსის ტერიტორია, სადაც გვიან ღამით 55 წლის გიორგი ძველაია გარდაიცვალა, პოლიციას დალუქული აქვს. ჟურნალისტებს იქ მუშაობის საშუალება არ ეძლევათ. რატომ არ შეიძლება? აი, ბათუმში თეთრ მაგნოლიას მშენებლობაზე გარდაცვლილი მშენებელი საგამოძიებო ექსპერტიზის შემდგომ შინ ღამის 4 საათზე მიასვენეს. ოჯახის წევრებმა მხოლოდ ის იციან, რომ გიორგი ძველაია ჩამონგრეულმა კედელმა ქვეშ მოიყოლა. მაგნოლიაში როგორ მოხდა შემთხვევა ხომარიც კედელზე აიქცა და მოყვაქვე. გარდაცვალების იგივე ვერსია აქვს კომპანია დექსუსში, სადაც მომხდარის გამომწუხარებას გამოთქვამენ და გარდაცვლილის ოჯახს კომპენსაციას პირდებიან. ამ დღეს კი ბევრი მარტო მეკი არა, ბევრი არა, უსოფიდან დაწყებული ყველა რა. არც პოლიცია და არც საჯარო. მე თვითონ არ დამინახე. სპეციალისტები ამტკიცებენ, რომ კედლის დემონტაჟი მშენებლობებზე ჩვეული პროცესია და მას მსხვერპლი არ უნდა გამოიწვია. ირკვევა, რომ ფრაგმენტის ჩამონგრევა წლების წინ გამოყენებული უხარისხო მასალის გამო მოხდა. გადატეხვის მიზნით გამოყენებული იყო ეგრეთ წოდებული კაპბლოკი. კაპბლოკი არის სუბუქი კონსტრუქციისა, დარწმუნებული ვარ, რომ ის გადატეხვის კედლები, იმიტომ არაერთხელ იყო შემთხვევა, სამშენებლო სასარემო სამუშაოების დროს ის კედელი წაიქცა და კედელში მოექცა. ის მშენებელი უბედური შემთხვევების თავიდან ასაცილებლად მშენებელთა პროფკავშირი ობიექტებზე უსაფრთხოების ზომების მაკონტროლებელი სახელმწიფო ორგანოს შექმნას დიდი ხანი აითხოვს. არსებული მონაცემებით გასული 10 წლის განმავლობაში აჭარაში მშენებლობებზე 37 ადამიანი დაიღუპა.